მე შემთხვევით არ მიჭირავს 4 მიკროფონი თავიდან ფიქრობდი რომ მხოლოდ ჩემი არქის მიკროფონი დამეჭირა მაგრამ ყველამ ვინც მომცა ეს მიკროფონი ყველამ არ მომცა მაგრამ ვინც მომცა ყველამ ეს მიკროფონი მიჭირავს ხელში ჩვენი მიკროფონის წარტმევა ძალადობა გუშინ ორი დანაშაულის შემცველი პირველი ვიცე-პრემიერის წულუკიანის მიერ არის მორიგი თავდასხმის ინსპირაცია ჟურნალისტებზე მორიგი ტალღის ძალადობის მორიგი ტალღის წახალისება ღიად პირდაპირ და აბსოლუტურად ცინიკურად ოთხივე მიკროფონი მიჭირავს იმიტომ რომ ჩვენი მიკროფონის წარმოება იყო სრულიად პირობითი მის ნაცვლად შეიძლებოდა ყოფილიყო ფორმულას მიკროფონი ტევე პირველის მიკროფონი კავკასიის მიკროფონი ჩვენ დღეს ვართ შეტევის ქვეშ განუწყვეტელი შეტევის ქვეშ 24 საათიანი შეტევის ქვეშ ჩვენი პროფესიული მოვალეობის შესრულების განმავლობაში მუდმივი ბულინგის შეურაცხყოფების ფიზიკური დაპირისპირებების ქვეშ ხალბატონი წულუკიანი არის ამისი ერთ-ერთი მთავარი სახე ამ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი მოძალადე ამ ქვეყნის მთავარი ჯალათი ის რაც მან გუშინ გააკეთა არის უპრეცედენტო შემთხვევა როდესაც თავრობის წევრმა სოფლიოში უპრეცედენტო შემთხვევა როცა თავრობის წევრმა ჟურნალის მოპარა მიკროფონი პირდაპირ მნიშვნელობით მოპარა მიკროფონი მიითვისა სხვისი საკუთრება და ამით ჩაიდინა ძარცვა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა. სრული ტყუილია, რომ ჩვენ შლიდით პრემიერას. სპექტაკლი დაწყებული არისო, ჩვენ მიმყოფებოდით დარბაზში და გვინდოდა კომენტარი ხალხთა სოლიდარობასთან დაკავშირებით. იმ ხალხთან სოლიდარობასთან დაკავშირებით, ვისაც მამაკაცმა დეპუტატებმა პარლამენტში იძალადეს. იძალადეს ფიზიკურად და სიტყვიერად. ამასთან დაკავშირებით კომენტარის ნაცვლად უკვე ხალმა იძალა და ჩვენს ხალ ჟურნალისტზე და ასევე თლიანად მედიაზე. ხალბატონი წულუკიანის საქციელზე კომენტარი ძალიან მიძნელდება პირადად გითხრათ. მისგან მოულოდნელი მე განსაკუთრებით აქამდე არაფერი არ მეგონა. მაგრამ ეხლა ვხედავთ რომ ეს ადამიანი როგორც მის უკან დგომი ორკების მთავრობა არის ყველაფერზე წამსვლელი. ეს ფაქტი არ არის სასაცილო. ეს ფაქტი არის ძალიან სახიფათო და პირდაპირი სიგნალი, რომ დიახ, იწყება მედიაზე ძალადობრივი ზემოქმედების ახალი ტალღა და ხელისუფლება ამაში არ იქნება როგორც ჩანს მარტო. დღეს ჩვენ შეგვა განცხადება პროკურატურაში თავისი წყალგაუვალი იცებულებებით სადაც ჩანს როგორც ძარცვა ასევე ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა ამავე კადრებში ჩანს პოლიციელების მიმართ სრულიად აბუჩა დამგდები დამოკიდებულება სადაც წულუკიანი ამბობს რომ ის ვიღაცეები ვინც გამოიძახეთ საერთოდ არ მაინტერესებს აი ეს ვიღაცეები არიან პატრული და კრიმინალური პოლიცია მეგობრებო აღარც მედიაშია საქმე აღარც ძირგამომპალ რეჟიმშია საქმე ჩვენ საქმე გვაქვს სახელმწიფო ინსტიტუციების სრულ ჩამოშლასთან სახის დაკარგვასთან და მეტიც ჩვენ საქმე გვაქვს საქართველოს როგორც საერთაშორისო აქტორის სრულ სახის დაკარგვასთან და ჩამოშლასთან და დარწმუნებული ვართ რომ ეს კეთდება სრულიად შეგნებულად იმიტომ რომ დაზიანდეს ჩვენი ქვეყანა იმიტომ რომ არც ერთ კარზე არ შეეძლოს დაკაკუნება გარდა რუსეთისა ამიტომ მოუწოდებ ხელისუფლებას გონს მოეგეთ შეწყვიტეთ განუწყვეტელი ძალადობა არავითარი პროპორციული პასუხი ჟურნალისტის თუნდაც თქვენთვის ძალიან მოსაბეზრებელ კითხვებზე ჩაკითხვებზე
თუნდაც თქვენთვის ძალიან მწვავე, ან თუნდაც თქვენ შეურაცხყოფ თქვენთვის შეურაცხყოფელ შეკითხვებზე. ესეთი არ არის ეს შეკითხვები, მაგრამ თუ თქვენ ასე მიიჩნევთ. ასეთი პასუხი მთავრობის მხრიდან არის დანაშაულის და წაქეზების შემცველი. ამაზე არსებობს რეაგირების სხვა ფორმები, თუ მაინც და მაინც გინდათ. მიკროფონის წართმევა წულუკიანის მიერ არის აბსოლუტური სიმბოლო ჯალათის სახელმწიფოს მხრიდან მედიის სრული და ყოველმხრივი ძალადობის და პრესის ქვეშ მოქცევის. კიდევ ერთხელ დღეს მიუმართავთ საქართველოს პროკურატურას და ასევე მოვითხოვთ, დაუყოვნებლივ იქნეს დაბრუნებული ჩვენი ტექნიკა. დაუყოვნებლივ. ან მიეცეს ქალბატონი წულუკიანი პასუხისგებაში დაუყოვნებლივ. ნებისმიერ შემთხვევაში მისი დანაშაული უკვე ჩადენილია და დასრულებული ფორმის არის და ეს პასუხისგებლობა მას მოუწევს, მაგრამ ჩვენი ტექნიკა ჩვენ გვჭირდება დღეს და აქ. კლავ მოგმართავ. გონს მოეგეთ. შეწყვიტეთ ძალადობრივი კამპანია, რომელიც უკვე ცდება ჟურნალისტებზე და მედიაზე თავდასხმას და ქვეყნის ძალადობრივ ქაოსში ჩაფლას მოიტანს ძალიან მალე. და ეს არის მთლიანად ხელისუფლების დამსახურება. კლავ ეს კეთდება იმიტომ, რომ ჩვენ ვერცერთგან ვეღარ მივიდეთ წელგამართულები დასავლეთში. მხოლოდ რუსეთმა მიგვიღოს. მხოლოდ რუსეთი გველაპარაკოს. გონს მოეგეთ და შეწყვიტეთ ეს კატასტროფა. მე მინდა დაუბრუნო ჩემს კოლეგებს მათი მიკროფონები. თქვენ ხედავთ რა, არხების მიკროფონებიც მეჭირა. აქ იყო კიდევ ერთი თქვენი მიკროფონიც. თქვენი მიკროფონიც და ბოლოს მინდა ორი სიტყვა თქვა. დღეს აქ არის ტელეკომპანია იმედი და ის აშუქებს ამას. როგორ გააშუქებს ჩვენთვის? მნიშვნელობა შეიძლება აქვს, მაგრამ ტელეკომპანია იმედი აშუქებს ამ პროცესებს. დღეს აქ არ არის ორი მედია. მე ვერ ხედავ ყოველ შემთხვევაში. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ არის და ვინ არ არის. მოგიწოდებ კოლეგა მედიებს. შეწყვიტეთ რეპრესიები საკუთარ რიგებში. შეწყვიტეთ გამბედავად გამოსული ჟურნალისტების რეპრესიები. ჩვენ ვიცით ფაქტები, მათ შორის ვიცით მენეჯმენტის დაბარების და გადაყენების ფაქტები ქართულ ოფისში, ქართული ოცნების ოფისში. შეწყვიტეთ, კლავ შემოგვიერთდით პროტესტში და გავიმარჯვოთ როგორც მედიამ, და არა როგორც პოლიტიკურმა პარტიამ ან პოლიტიკურმა ძალამ, როგორც მედიამ. და თქვენ ხართ ამ ოჯახის სრულუფლებიანი წევრები. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ და მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, რასაც უთმობთ ამ პროცესებს. მე მინდა ჩემს კოლეგებს გადავსე ახლა მიკროფონი, ვინც მოისურვებს, რომ გამოვიდეს.